Nu dostăm de găbșii. Mișa se zgavlovi. Da, mi dăm Vișnuul. Magram. Isvin sașoalebas gozmi kanonma ragatsa gansazgura, mere uko chven aghvasruli. Tsat kamuieres es sašinebe. Qelas dana und წმედა გიორგი საამოთყვეთა გადავამტვრიე ქვაზე ბორკილი, განთიადის ავადიდე მცხეთა ქარვის ჩოხაში გამოწყობილი. აუმსახურებლად თუ ვინმეს რამეს ზეთ. საჯელახსურების სამინისტრო, პირადად მე და ჩემი მეგობრები, მაქსიმუმს ვაკეთებთ იმისთვის, რომ დაწესებულებებში გავაძლიეროთ რესოციალიზაცია რეაბილიტაციის პროგრამები. მინდა დიდი მადლობა უთხრა ბატონ მიხეილს, რომელმაც გადმოგვცა წიგნები. ბიბლიოთეკების წიგნებით მომარაგება, ეს არის ჩვენი ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი, რამეთ თუ აქ მსჯავრდებულებს საკმარისზე მეტი დრო აქვს იმისთვის, რომ გაეცნონ ლიტერატურას და იკითხონ წიგნები. ეს საჯელახსრულების და პრობაციის სამინისტროს 6-ამდე წიგნი გადავეცით, რომელიც სხვადასხვა დაწესებულებებში დარიგდება. ძალიან საინტერესო გამოცემები არის თვით კულტურის სამინისტროს მიერ დაფინანსებული, ასევე რამოდენიმე გამომცემლობამ გამოთქვა სურვილი წიგნების გამოგზავნის და თვით სამინისტროს თანამშრომლებმა სახლიდან მოიტანეს წიგნები და გამოგვატანეს აქ. მინდა აღვნიშნო, რომ ეს არ იქნება ერთჯერადი აქცია. დღეს სტუმრად ყავდა ჩვენ საჯელახსრულების მინისტრი და კულტურის მინისტრი. ეს არის ძალიან დიდი გვერდითგომა, ძალიან დიდი დაფასება, ძალიან დიდი ადამიანური დამოკიდებულება. პირველ რიგში მადლობას ვუხდით კულტურის მინისტრს და საჯელახსრულების მინისტრს ბატონ მღებრიშვილს იმისთვის, რომ დაგვაფასა პირველ რიგში ამ წინა საახალწოდ მოვიდა. მოგვიტანეს საჩუქრები, ანუ წიგნების სახით. და რა თქმა უნდა, ეს არის ამოხატულება ადამიანის, რომ პატიმრებს მთლიან ადამიანებად. ეს არ იყო ადრე. თქმის ყოველ ორ თვეში ახალი წიგნები შემოდის. აი მაგალითად სამი დღის უკან 800 წიგნი მოგვიტანეს საჩუქრად.